თავადან რუსუდან საკამათონ არაფერი არ არის, მაგრამ ჩემთვის გაუგებარი არის. დღესასწაულს ვაწესებთ, ხო? ჩვენი ამოცანა რომდენათაც მემესმის უნდა იყოს ის, რომ გავაუმჯობესოთ ხალების და კერძო დედების პირობები, საყოფაცხოვრება იქნება, სოციალური იქნება თუ რა იქნება. აი დღესასწაული რა სადლებს მათ? რაიმე სადლებს? რა ნიშნავს ამ დღესასწაულის ჩატარება? რა ფორმით ტარდება? მათთვის რა კონკრეტული შედეგი შეიძლება გამოიღოს ამ დღესასწაულის ჩატარება? დღესასწაული მორალური გახარებისთვის არსებობს, ბატონო ფრიდონ. მეექვსე მიკროფონი. მე მინდა პასუხი მივიღო ხაბატონ რუსუდან რა. მე მორალურს და იმას ვარჩევი ერთმანეთისგან ძალიან გთხოვთ რა. თუ შეიძლება. დაინდება ფრაქცია რესპუბლიკელები. მე ცოტა ამესმის რასში გამოიხატება აი ეს ხვალინდელი დღესასწაული, თუ კი იგი დღეს ჩვენს მიერ დამტკიცდა, იმიტომ რომ უქმეთ ის ასე ვთქვათ აცხადდება. მეტი მაინდამაინც გონიძიებები რა უნდა მოვაწოთ ხვალამდე, ეგეც არის გაუკვეველი და ცოტა ასე ვთქვათ თვალმოქცევა ხომ არ იქნება ჩვენი დედების წინაშე, რომ უთხრეთ რომ ხვალ დღესასწაულია, რომელიც აბსოლუტურად არაფერში არ გამოიხატება. მე ცოტა ნაკლებად დამაჯერებლად მომეჩვენა ბატონ ვიქტორის არგუმენტი იმის თაობაზე, რომ რომელიღაც კალენდრებში 3 მარტი აღნიშნული არის წითელი რიცხვით, იმიტომ ასე მეც შემიძლია დავბეჭდო კალენდარი და სხვა რიცხვი აღნიშნო წითელი დღით და უწოდო მას მამის დღე მაგალითად. და კიდევ ერთი მომენტი. როდესაც რაიმე დღესასწაულს ვაწესებთ, მართლა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაც ფორმა მოუძებნოთ და ასე შემდეგ და ამასთან დაკავშირებით მე ვთავაზობთ დაუფიქდეთ ცოტა იმას, რომ ჩვენ შეაჩერებს დღესასწაული მარიამობა 22 აგვისტოს. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენში ცოტა ერთგვარად ჩემის აზრით გადახილები ვართ საეკლესიო დღესასწაულებისკენ, ეგებ შეიძლებოდეს ამ ორი დღის, ასე ვთქვა, დამთხევა 22 აგვისტოს, თუმცა აქ რა თქმა უნდა ეკლესიის კონსულტაცია არის სრულიად აუცილებელი, მაგრამ თუ ის მიიღებს შესაძლებლად ასეთ რამეს, ეგებ დავამთხვიოთ ეს ორი დღე ერთმანეთს, მით უმეტეს რომ ასე ვთქვა ერთგვარად შინაარსობრივადაც არის თანხმედა და მაშინ მათლა შეიძლებოდა მისი აღნიშნო ჯერ ესეთი ის უკვე არის დაკანონებული უკმე დღე და ცხადი ასეთოთ უნდა დარჩეს და შესაბამისად ცოტა უკეთ მოემზადებით და ეგებ მათლა ჩვენ დედებს თითოცალი ფული შევაგროვოთ და თითოცალი ყვავილის მიეთვება მაინც მოვასწროთ იმ დღისთვის. მადლობა.